არის ოილის ფეჩი და ეს არის ჰიტ პამპი. ჰიტ პამპი არის დაერთებული. ანუ როცა ოილის გამათბობელი არის ჰიტ პამპის ქოილის ქვემოთ, არ შეიძლება ჰიტ პამპმაც იმუშაოს და ოილმაც. როგორც წესი air handler-ი, ეს air handler-ი არ არის, მაგრამ როგორც წესი air handler-ი ქოილი არის ქვემოთ, blower-ი არის ზემოთ და electric heat-ი არის კიდევ უფრო ზემოთ. ესე იგი, heat pump-ის მიერ მოტანილი სითბო სითბოს ქაჩავს blower-ი ზემოთ, გაატარებს electric heat-იდან მოტანილ სითბოში და აგზავნის სახლში. ამ შემთხვევაში რა ხდება? ჰიტ პამპის მიერ მოტანილ სითბოს უერთდება გაცილებით ცხელი მაღალი ტემპერატურის ჰიტი ქვემოდან, oil ჰიტი, რომელიც არ შეიძლება. უნდა იყოს პირიქით, აი ეს ცოტა სითბო უნდა დაემატოს ბევრ სითბოს. არ შეიძლება ბევრი სითბო მიუმატოთ ცოტა სითბოს. იმიტომ რომ ჰიტ პამპზე მოქმედებს და წნევა არის ძალიან მაღალი. ჰიტ პამპზე თუ ასე არის ეს აწყობილი. გამოსავალი არის ის, რომ ან უნდა მუშაობდეს მარტო ოილი და არა ჰიტ პამპი. ან უნდა მუშაობდეს მარტო ჰიტ პამპი და ერთად ოილთან ერთად არა. ამიტომაც ეს სეტაპი, როგორც ამათმა გააკეთეს, ეს არ არის სწორი. ასე გაკეთება არ შეიძლება. არც ერთ შემთხვევაში. და რაც შეეხება wiring-ი, არის სწორად გაკეთებული, იმიტომ რომ ეხლა auxiliary heat-ი არის ჩართული ზემოთ თერმოსტატზე, მაგრამ W-ზე არ მოდის სიგნალი, რაც სწორია, ანუ სწორადაა გაკეთებული. ეს არის ცნება, რომელსაც უბრალოდ გააზრება უნდა, რატომ არ შეიძლება რომ უფრო დიდი სითბო მაღალი ტემპერატურის დაემატოს ჰიტ პამპს, მაგრამ მისაღებია თუ ჰიტ პამპი არის ქვემოთ და ეს ცოტა სითბო ემატება უფრო მეტ სითბოს.